뭐겠어? 제목을 외워보려고 치트 내가 크레이지 마테 그래서 내 민다 이세다 이세 제목 타워스 내가 외워 클래시 로이알이 나타나온다 아 베로 아무 이토가 알아 매춘에 민다 컨티스 쉐이트가 비추다 아 가이 비디오가 왕수로 다스로 아 그다음 속에 에스 어리 쉐이트가 같이 노트로만 자리스라고 잔마가르 쉐이트가 오메이다 아 다음 쇼니 얘기 데키 야메 거래 요 저번에 거 까모 이 레드 페어리 맥이 트라 페이스북 시 아 우트라 라이메 가이 데키 아 미르치에 오메 오네 요 마그람 거 거래 요 아리 치니 가서 거 트로 데키 트로 그네 거 라이메 가서 거 트로 데 가이 데키 시즈 데 유튜브 시보 저 노트 아 통라 투 웨스 아 데키 니 거트 같이 니 마우스 쇼니 얘기 데키 야다 투 그네 거 트로 이흐 마레 트라 통라 노 에하 다우 이스 가테 세기 트레인 인프로 아 나글레 위스 쳇 콘덕차 에트 토 웨스 야 세운 파트 아 타사스 아 텍스 메티 암 아 이마스 아우스 라와 하운디 트렌 파우스에서 알기리에 아 위저비 자피 파파이에 볼가스 쳔데가이 볼살이 다오카니에 쳔마 아 알기리에 미스타우에르 사카 아 파이에볼이 포사치 요라 타운가 인다 아 위저비 찰리안 아이야 아 위에 위에데 포르모치아 타스미오치 아다 아르나노 메고베고 아르나노 남빌라티 미토로 찰리안 아가치 아 아기엄 사카니벨리아 세카 파이에볼이 아타운가 따라오치 쳔니에리아 토그네바티 에베타 아리나메트 ჩნახეთ თეორიდან რა და ჩამოიყანა საკმაოდ აი აქ ვაკილი ეგაცა მუშაობს საკმაოდ და კომისტოვის სიცოცხლე და აქ ნექს პაროს ნექს ძალიან მაგარი და რა ძალიან მაგარი აკლებს სიცოცხლეს ასევე ვთქვა მეგა მინიმუმ ხავს მეროლეულზე ფენიერია ფაიერბოლები მიხედავ იმას და ფაიერბოლი ვესწორეთ დარჩა იმას 399 ჩვენ დაგვრჩა 513 მეგობრებო ну а кому шаман эс лава хаунди да ценин визаби ачелс мас нахот аба рамохтеба асаквлели იყო დავით რომ ახლი მაგრამ ნახოთ 167 იყო მეგობრებო დარჩენილი და 58-ზე ჩამოგვივიდა მეგობრებო უყურეთ უბრალოდ და აქ ალბათ გონიათ რომ იგი მოიგეს მაგრამ ცდებით მოიგეთ სულაც იყო მეგობრებო ამშეთებაში რა ქონდა დარჩენილი და მოუგეთ რაღაც სასწაულად გამეწუნებით და მეორეც არანაკლებია გამეწუნეთ მეგობრებო უყურეთ და ნახავთ თუ როგორი შეტევა გამომივიდა უყუროთ მეგობრებო აჰა ამ ადამიანს ესწავს ლავა ჰაუნდი რაღაც გავრცელებულია ლავა ჰაუნდი მე ესწავს მეორე ლეველზე მაგრამ არ ხმარ რატომღაც არ მიყვარს მეგობრებო აქ გავიბრაზ და რატო არ ვიცი აი ლავა ჰაუნდი დაგუსვა მან მოდი ჩვენი ლავა ჰაუნდი და ა ბალონის მოაყოლა მეგობრებო საშიშია უკვე საშიშია ნამდვილად წყვეთ აქ აღარ აფს აკეთება არ შემეძლო ნამდვილად აღარ აფს აკეთება არ შემეძლო როგორც ვთქვა და გაორმა გაკეთა ყველა სამთო უბრალოდ ძალიან ცუდი თამაში ძალიან ცუდად და დამაკლო როგორც ვთქვა ძალიან ბევრი 1980-ზე დან ჩემი კინტოვერი და ცალი თოვერი გამინადგურა და იმას 1959-ში დარჩა ცალი თოვერზე ამ დროს ალბათ ბევრი დანებდებოდა იტყოდა არა ძაა მაგრამ შანსი აღარ მაქვს მაგრამ სულაც არ მოგებო აი სანტოველი აუგეს და ყველეთ რაღაც დაშვება და კიდე რამ იყო და მწჩება სულ რაღაც 322 და ალბათ ხლაც გონიათ რომ ვეღარ აქვს უკვე ვიზაო უკვე ვეღარ აქვს უკვე ვიზაო მაგრამ ცდებით მეგობრებო დამრჩა 23 მეგობრებო 23 დამრჩა კინტაუერზე და უბრალოდ უყურეთ რა მოხდება ახლა ну ეს ანი მინიონები დაუშვა აქ ელექტროზაფი დაუსვით და გავიყინა მაგრამ ნუ რასაცავად ვერ აფსორ ვიზავს 23 ლოკ დარჩენი კიდევ ერთხელ მინდა შეგახსნით მეორეო რა შეტევა მოიგე არც მე არ ვიცი მეგობრებო უბრალოდ ნახეთ და უყურეთ აუ არც დაუჯერებელია უბრალოდ აგე 23 ლოკ ისე დარჩენი და ნახოთ მოვლენების განვითარება რა მოხდება აქ გავიყინა უაზროდ ეგონა რომ სკელეტონები მივიდოდნენ მაგრამ ვალკირიე მუშაობს და ეხა უყურეთ დაგვისვა აქ მინიონები ვანადგურებს რამდენი მინიონებს და 1 2 3 მოვიდეთ უბრალოდ წარმოუდგენელი შეტევები მოუგე დამერწმუნებით მეგობრებო ძალიან მაგარი შეტევები გამომივიდა იმედია მოგეწონებათ რა ვიცი გამოხდეთ თქვენი მოსაზრებები თუ მოგეწონათ რა ვიცი ძალიან მაგარი შეტევები იყო ალბათ თქვენიც მომავალში შეხვდებით